da Veuli Nazivis Arcevisa, e Salis Posetis, Jesu, dai Padre Posetis. Ჩვენ ამ შობას ვღებულობთ პირველი, ასე ვთქვათ, ამაში შეიძლება განსაკუთრებული არაფერი იყოს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მალე ჩვენ მართლმადიდებლებიც და კათოლიკებიც ერთად ვიდღეს ასწავლებ. ადამიანს ყოველთვის სჭირდება განახლება და მით უმეტეს სულ სჭირდება განახლება და შობა არის სწორედ კვლავ და კვლავ ჩვენში ქრისტეს დაბადების და გაცხადების ძალიან დიდი დღესასწაული და ბუნებრივია, რომ სიახლე ყოველთვის არის მნიშვნელოვანი საზეიმო და მით უმეტეს, როცა ეს სულს ეხება.